თქვენ თორნიკეს მეგობრები ხართ? კი. არა. პირველად ვხედავ ორივეს. ვაიმე, მეხსიერებაშიც უკვე როგორი გარღვევები გვაქვს. ალბათ ლოთობისგან. ძალიან დიდი ხნის მეგობრები ვართ. ერთ უბანში ვცხოვრობდით, მერე ერთ სკოლაში ვსწავლობდით. მერე ეს ჩარჩა და კლასელები გავხდით. მერე მე გადავასწარე, ეს ისევ ჩარჩა. მერე რამოდენიმე წელი არ მინახავს, მაგრამ აი, ამნისტია შეეხო, გამოვიდა და ისევ ერთად ვარ. მორჩით ხარ აქ ეყოთ მაიმუნობა. თორნიკე, ნუ რცხვენია შენი წარსულის. ვინც შენ შეგიყვარებს, იმას შენი წარსულიც ეყვარება. არა. ვაიმე, ეს ვის მოუტანე? რა არის თორნიკე ახლა? ყავა უნდა დალიო ამდენ წამლებს რო სვა შეიძლება ერთხელ. ქეთუშა, გეხვეწები ჩაი მოიტანე და პურის გულები ესე ჩაუფშხნი როგორც უყვარს, კაი? გამოიწერეთ ემიგრანტ TV. მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.